გადავინაცვლოთ ჩვენ სტუმართან ერთად საკმაოდ საინტერესო სტუმარი ყავს საკმაოდ საინტერესო თემით. საქართველოში გაიმართა ეკონომიკური ფორუმი, რომელიც ფაქტობრივად არ მხოლოდ მიმდინარე წელს, წინა წლებშიც არსებობდა. საინტერესო რას მოიცავს ეს ფორუმი, რატომ არის მნიშვნელოვანი და ზოგადად რა თემებიო განხილული? Სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ ფორუმის ერთ-ერთ მონაწილესთან, JOKC-ის ეკონომიკური მიმართულების დირექტორთან, გიორგი აბაშიშვილია ჩვენ გამოსემ სტუმარი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. Iorgi, do დავიწყოთ საუბარი ფორუმზე, კონკრეტულად რას ემსახურება ეს ფორუმი და ასევე მე ძალიან მაინტერესებს, ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება, შესაძლებელია თუ არა ყველა ადამიანს, თუ მხოლოდ ეკონომიკისტებისთვის ან გარკვეული ჯგუფებისთვის არის გათვლილი. Მეც მინდოდა ძალიან გულწრფელად რომ გითხრათ, მაგრამ სამწუხაროდ დროის უქონლობის გამო ვერ მოახერხეთ, თუმცა მიხარია რომ აქ შევხვდით და აქ განეხილავთ ამ ღონისძიებას. დიდი მადლობა დაინტერესებისთვის, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს იყო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში პირველი დისკუსია, რომელიც შეეხებოდა ეკონომიკურ დიპლომატიას. პლენობაში ეკონომიკური ფორუმი არის საქართველოს ბანკის, JOKC-ის და კომერსანტის ერთობლივი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს დისკუსიების სერიის ორგანიზებას და საბოლოო ჯამში საქართველოში, იმედი გვაქვს, რომ უკვე მომდევნო წელს მსხვილი ეკონომიკური ფორუმით, ასე ვთქვა, დაგვირგვინებას ამ თემის, შეიძლება ასე ითქვას. ჩვენ ერთხელ ამის მცდელობა უკვე გქონდა რამოდენიმე წლის წინ, ჩვენ ჩავატარეთ ეკონომიკური ფორუმი. მინდა აღვნიშნო, რომ დღეს საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონ ილია დარჩიაშვილი მაშინ იყო პოლონეთში, საქართველოს ელჩი და ბატონ ილიას განსაკუთრებული ძალისხმევით ჩვენ შევძელით პოლონური ბრენდის კრინიცის ეკონომიკური ფორუმი ერქვა მაშინ. ახლა ეკონომიკური ფორუმი ქვია მხოლოდ ამ ბრენდს და ზუსტად ამ სახელწოდებით კრინიცის ეკონომიკური ფორუმი თბილისში ჩვენ ეს ჩავატარეთ, სადაც ათამდე ქვეყნის უმაღლესი რანგის სახელმწიფო, კერძო და ანალიტიკური ცენტრების ხელმძღვანელები მონაწილეობდნენ, 10 ქვეყნის დელეგაცია თითქმის. ასე რომ შეუძლებელი აქ არაფერი არ არის, ჩვენ გვინდა რომ საქართველო იყოს ორგანიზატორი ერთ-ერთი მსხვილი ეკონომიკური ფორუმის, კი, მასშტაბური ფორუმის შემდეგ გაჩერება, მანამდე იქნება სერია დისკუსიების, ასე რომ უტოპიას არ ვლაპარაკობთ, რაც არ გაგუკეთებია, იმას არ ვამბობთ, ანუ გაგუკეთებია და გვინდა რომ გავაკეთოთ. მოგეხსენებათ, დავოსში არის უმნიშვნელოვანესი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი, ნომერი 1 აღმოსავლეთ ევროპაში. პოლონელებს აქვთ სწორედ ეკონომიკური ფორუმი, რომელიც აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო მსხვილი ფორუმია და გვინდა რომ ჩვენს რეგიონში გქონდეს ასევე ჩვენი ეკონომიკური ფორუმი. ასე რომ მივდივართ ამ მიმართულებით, რაც ბუნებრივია, რომ დიდ ძალისხმევას მოითხოვს, მაგრამ ამავდროულად დიდი შედეგების მომტანია ყოველთვის, ვინაიდან უფრო მეტად იზრდება, ასე ვთქვათ, ქვეყნის დაინტერესება ბევრი მიმართულებით. სწორედ ამიტომ პირველი დისკუსია შესაბამისად ჩერჩეული იქნა ეკონომიკური დიპლომატია და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო პანელის მონაწილეებს, საგარეო საქმეთა მინისტრს, JOKC-ის. რამდენი მონაწილე იყო დაახლოებით? მთლიანობაში მონაწილეობდა 50-ზე მეტი ადამიანი. ხო, თქვენი კითხვა, ნუ ძირითადად ეკონომისტები იყვნენ, მინდა ეს აღვნიშნოთ, თქვათ, ამ მიმართულებით. დაინტერესება მაღალი იყო. ალბათ შემდეგი დისკუსია იქნება უნდა უფრო ფართ რეჟიმში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვერ იძლევა საშუალებას თვითონ დისკუსიების ფორმატი, თუმცა ფორუმზე ცხადია გაცილებით მასშტაბური იქნება დისკუსია. ალბათ შემდგომ უფრო გავზდით, ასე ვთქვათ, მონაწილეთა რაოდენობას ამ კუთხით, ვინაიდან პირველმა პრაქტიკამ ეს აჩვენა. რაც შეეხება თვითონ დისკუსიის ნაწილს, სწორედ ამაზე ვაკეთებდით ჩვენ აქცენტს, თუ რა მნიშვნელობა აქვს თქვათ ეკონომიკურ დიპლომატიას ამ შემთხვევაში ქვეყნის განვითარებაში. და აქ ერთი რამე არის, თან ამ დისკუსიების მთავარი მიზანი არის, რომ სახელმწიფოს უმაღლესი რანგის თანამდებობის პირები და შესაბამისი მათი, ასე ვთქვათ, რანგის ბიზნეს და ანალიტიკური სექტორის წარმომადგენლები საუბრობდნენ ერთად და ეს არ იყოს მხოლოდ დისკუსია დისკუსიისთვის, არამედ ერთ ცხრილ აზრებს უსვლიდნენ ერთმანეთს, ბუნებრივია, და კი, ერთ ცხრილ აზრებს უსვლიდნენ ერთმანეთს და მეორე ცხრილ თუნდაც ერთობლივი მოქმედებების გეგმასაც სახავდნენ, ვთქვათ, ხომ, იმ კუთხით, რომ შეუძლებელია ცალკე ვინმე მიიღოს გადაწყვეტილება, გადაწყვეტილებას კი მიიღებს, მაგრამ წარმატებული გადაწყვეტილება, წარმატებული აღსრულება იქნება მაშინ, თუ ყველა სფერო იქნება ჩართული. ამიტომ გვინდა რომ აი უმაღლეს დონეზე აი ეს კავშირი გავაგრძელოთ შემდგომ დისკუსიებსაც, თქო, შევინარჩუნოთ ეს რანგი. მე ვფიქრობ, რომ ეს სრულიად შესაძლებელია და პირველმა დისკუსიამ ეს გვაჩვენა აბსოლუტურად ისეთი აქტიური იყო დარბაზი, ნუ აი როგორც თავარი პრობლემა, ხო, დრო იყო თავარი პრობლემა. საინტერესო, აი ძალიან კარგი თემა ახსენეს, ეკონომიკური დიპლომატია და მისი როლი ზოგადად თუნდაც ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში, იმიტომ რომ მაგალითად გასული საუკუნიდან მოყოლებული გასული საუკუნეში საკმაოდ ისეთ უკვე პოპულარული იყო ეს ტრენდი და აქედან გამომდინარე ქვეყნებმა უფრო აქტიურად დაიწყეს შემდგომში ერთმანეთთან დიპლომატიური თანამშრომლობა ეკონომიკის მიმართულებით და რა სადამდეც მოვედით უკვე ეს ყველაფერიც ფაქტია.
საინტერესო ასევე დისკუსიებზე ვსაუბრობდით. მიმდინარე წელს უნდა ველოდო თუ არა სხვა დისკუსიებს, სხვა თემაზე. Მაგალითად, ახლა ერთ-ერთი თემა, აი რაც უფრო კიდევ უფრო მეტად აქტუალურია ჩვენთან, იგივე ინფლაციასთან დაკავშირებით, ან თუნდაც მაგალითად მსოფლიოში ეკონომიკური ზრდის ტემპის შენელების გავლენა საქართველოს. აი ესეთ თემებსაც თუ უნდა ველოდოთ და გადაწყვეტის ნაწილში, პოლიტიკის გადაწყვეტის ნაწილში, აი აზრთა გაცვლა გამოცვლას თუ იქნება. Კი ბატონო, კარგი კითხვა. ბუნებრივია პირველი ამ შემთხვევაში ეკონომიკური დიპლომატია შეერჩა იმ კუთხით, რომ ერთ-ერთ ყველაზე უფრო მეტად აქტუალურია და ჩვენ ამავდროულად ნახეთ, რომ გააქტიურებულია საგარეო საქმეთა სამინისტროს მუშაობა ამ მიმართულებით, მათ შორის იყო საპატიო კონსულებთან, საპატიო კონსულების მოწვევა ქვეყანაში, შეხვედრა სწორედ პრიორიტეტების გასწვრივ, რომელიც ქვეყანას აქვს, ბევრი სხვა ტიპის აქტივობა. Ამავდროულად ამ დისკუსიამ გამოაჩინა სწორედ ის შემდგომი თემები, რაზეც თქვენ საუბრობთ, თქვენ საინტერესო თემები ახსენეთ ამ კუთხით. გამოჩნდა რამოდენიმე თემა, რაზეც პრინციპში სიამოვნებით ვისაუბრებდით შემდგომ დისკუსიებზე. იმედი გვაქვს, რომ წელს შევძლებთ მინიმუმ ორი დისკუსიის მოწყობას. ნახოთ, თქვათ, თუმცა აუცილებლად გვაინტერესებს, რომელიც ამ დისკუსიაზე საკმაოდ აქტუალური იყო, თემა საქართველოს როლზე ახალი სატრანსპორტო დერეფნების ფორმირების პროცესში მსოფლიოში. ხომ დღეს ხედავთ, რომ ყველაზე უფრო მეტად აქტუალური საკითხია, თქვათ, სად ვიქნებით ჩვენ გამომდინარე გადანაწილებიდან სატრანსპორტო კორიდორების და გარკვეული ახალი ტიპის რეალობები იკვეთება და ბუნებრივია ამაზე გვინდა ყველა მხრიდან პასუხი და რაღაცნაირად შემდგომ საერთო სტრატეგიის მოძიება. Inflația ახსენე ზოგადად და თლიანობაში საბანკო სექტორსაც კიდევ ახალი როლი შეიძლება ასე ითქვას, ისევ და ისევ აი ამ ახალი რეალობიდან გამომდინარე, ასე რომ საფინანსო სექტორში მიმდინარე ტენდენციები ასევე მნიშვნელოვანი ნაწილი და მათ შორის ბუნებრივია ვერსად ვერ გავექცევით გლობალურ პროცესებს, ასე რომ მინიმუმ ამ ორი მიმართულებით გვინდა უახლოს პერიოდში ვიმუშაოთ. როგორც წესი ძალიან ფრთხილად ვუდგებით თემის შერჩევას, ამიტომ იყოს პირველი დისკუსიაც, რა ვიცი, ერთი თვის წინ დავიწყეთ და ორგანიზება და ერთთვის მერე გავაკეთე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ რომ არ გვინდა რომ მხოლოდ დისკუსია დისკუსიისთვის იყოს და აი მოვიდეთ ვილაპარაკოთ და წავიდეთ. დიდი მნიშვნელობა აქვს ამავდროულად მართლაც აუდიტორიას, ვინც იქ ესწრება მათ ჩართულობას, ასე რომ შემდგომ თემასაც სიფრთხილით შევარჩევ და რა თქმა უნდა აუცილებლად გაგაგებინებთ. აუცილებლად ძალიან გაგახარდება. დასწრებასთან დაკავშირებით მაინტერესებდა, ყველას შეუძლია თუ დასწრება თუ რა კომპონენტების მიხედვით? ხო, ყველა ალბათ ყველა შეუძლებელი იქნება, ანუ ვინც მოისურვებს, ხომ ფიზიკურად ძალიან რთული იქნება. პირველ ჯერზე იყო ასე ვთქვათ მოწვევა, ასე ვთქვათ ღონისძიება დაანონსებული იყო და ვინც ასე ვთქვათ გამოთქვა სურვილი მაქსიმალურად ყველა გავითვალისწინეთ, გარდა იმისა, ვინც გვინდოდა რომ ყოფილიყო. თუმცა პირველი გამოცდილებიდან გამომდინარე მეორე ეტაპზე, ასე ვთქვათ, მეორე დისკუსიისთვის აუცილებლად იქნება გარკვეული ტიპის ფორმა, იმიტომ რომ შემდგომ აი ბოლო დღესაც ხდებოდა რომ აი ადამიანს უნდა დასწრება და ცოტა რთული იყო, ასე ვთქვათ. Da, ასე რომ გარკვეული ტიპის ფორმა იქნება შემუშავებული ამასთან დაკავშირებით, ისევე როგორც მედიის ჩართულობა იქნება სხვაგვარად ზრუნავყოფილი ამ კუთხით, იმიტომ რომ მედიის მხრიდანაც ინტერესი იყო, უბრალოდ სამწუხაროდ თავიდან გათვალისწინებული არ ჰქონდა რომ მასიურად ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ყველას მოწვევა. თუმცა ეს კომპონენტები ბუნებრივია, ანუ ამ თემაზე მუშაობთ, როგორც შეიძლება რომ უკეთესობისკენ შევცვალოთ და მე ვფიქრობ რომ ამას გავაკეთებ და აუცილებლად მინდა გამოვყო განსაკუთრებულად საქართველოს ბანკის მხარდაჭერა, რომ საქართველოს ბანკი ამ ღონისძიება, ეს ღონისძიება ვერ შედგებოდა, ზოგადად ეს ვერ დაიწყებოდა, ეს იდეა შეიძლება ასე ვთქვას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ეს დისკუსია იყო მხოლოდ ერთი და არა ერთადერთი, ასე ვთქვათ, იმ ღონისძიებების მთელი პაკეტიდან, რომელიც აი გვინდა რომ ფორუმი დაგვირგვინდეს. კი ბატონო, ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, აი ამის დაზუსტება მინდოდა, რომ თითოეულ დისკუსიაზე მათ შორის საჯარო უწყებების წარმომადგენლებიც იქნებიან, რომლებიც პირობითად ჩართულები არიან სხვადასხვა ტიპის გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ისინი გაცვლიან აზრებს იგივე კერძო სექტორის წარმომადგენლებთან, დარგის ექსპერტებთან, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობენ. კი ბატონო, ანუ აუცილებლად თვითონ ფორმატი იქნება ისევ როგორც იყო შემდეგი, რომ თავარი პანელის მონაწილეები აუცილებლად იქნებიან უმაღლესი რანგის საჯარო მოხელეები, გულისხმობ მინისტრის რანგს ამ შემთხვევაში, როგორც პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარის რანგს, აუცილებლად შესაბამისად ბიზნესის მაღალი რანგის წარმომადგენლები და ანალიტიკური მიმართულების, ანალიტიკური ცენტრების, შესაბამის დარგის სპეციალისტების მაღალი რანგის წარმომადგენლები, რომლებიც პანელ დისკუსიაზე იქნებიან, როგორც პანელის მონაწილეები, პანელისტები, ასე რომ ვთქვათ. Da, რაც შეეხება აუდიტორიას, შესაბამისად იქნება შერჩეული ბუნებრივია თემატიკიდან გამომდინარეს, მაგრამ კიდევ ერთხელ, ნუ ძირითადად პატივი აქვს ხოლმე წყალებში ეკონომისტებს ამ შემთხვევაში. ერთგვარი ესეთი პროფესიული პრივილეგია, ასე რომ ვთქვათ, ამ ნაწილში. ესეთი აქვს. კი, და რაც მთავარია, სწორედ მიზანი ეს
ეს არის რომ გაიცვალოს აზრები და ფორმირდეს ასე ვთქვათ გარკვეული საკითხები. ჩვენ აი არ გეგმავთ 10 თემას წინასწარ, იმიტომ რომ ძალიან გვინდა რომ ყოველ შემდგომი დისკუსიიდან გამოიკვეთოს თემა, რაზეც ბუნებრივად გაჩნდება მოთხოვნა რომ მოდით ეს თემა კიდევ უფრო მეტად გავაგრძელოთ და მეორე იდეა რომელიც მინდა ასევე გავაჟღერო არის ის რომ ჩვენ დისკუსიიდან დისკუსიამდე ასევე გავმართავთ ცირე დისკუსიებს, ასე ვთქვათ, ცირე დისკუსიებს, სადაც თავარ დისკუსიებს განხილულ საკითხებს შემდგომ მიმოვიხილავთ, მათ შორის ეკონომიკურ დიპლომატიაზე გვინდა უკვე რომ ცირე დისკუსია გავაკეთოთ, ეს შეიძლება იყოს სულად ვებინარი, ანუ ბევრი ადამიანი არ შევაწუხოთ, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ სადმე შეკრებით, მაგრამ ყოველთვის იქნება რომ გარკვეული ტიპის შეჯამება პირველი დისკუსიის და პირველი დისკუსიიდან გამომდინარე, ამ თავარ დისკუსიიდან გამომდინარე გარკვეული აზრების გასვლა. მოკლედ ამ მიმართულებითაც მუშაობთ, რომ ეს უფრო ქვემოთაც ჩაიშალოს, უნებრივია და არ დაიკარგოს ის რაზეც დისკუსიაზე. და ერთი კითხვაც მე სხვათა შორის პრინციპში ნაწილობრივ გაეცეთ უკვე ამ კითხვას პასუხი, მაგრამ მაინც მაინტერესებს, როდის უნდა ველოდოთ მათ შორის იგივე სხვადასხვა მიმართულებით საერთაშორისო ექსპერტების ჩამოსვლასაც, იმიტომ რომ მათი გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? აი ამ მიმართულებითაც როგორ ფიქრობთ, განიხილავთ თუ არა რომ სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით შესაბამისი სპიკერი, რომელიც გამოცდილია და რაც კვლევების აქ ამ მიმართულებით გაკეთებული, სწორედ ის ჩამოვიდა და გაგუზიარეს ხოლმე. აუცილებლად განვიხილავთ, კი არა და გვინდა ნამდვილად რომ ეს ასე მოხდეს. ალბათ წელს დროიდან გამომდინარე ეს ცოტა რთული საკითხი იქნება, მაგრამ მომდენო წელს გვინდა რომ დისკუსიებში სწორედ უცხოელი შესაბამისი, ვთქვათ, შესაბამის კვალიფიკაციის და გამოცდილების ადამიანები მომიწვიოთ, ნუ აღარაფერს ამ ფორუმზე, ხა სადაც ბუნებრივია კარგი გაგებით ვამბობ, დაგვჭირდება რამოდენიმე მაღალი კვალიფიკაციის საერთაშორისო დონის ექსპერტი, რომელიც გაგვიზიარებს გამოცდილებას, თუმცა მანამდეც არ გამოვლიცხავთ ამ ნაწილს დისკუსიებზეც. გარკვეული ტიპის მონახაზი არსებობს, ადამიანთან გვაქვს ასე ვთქვათ კომუნიკაცია ამ მიმართულებით და ნუ სრულად რეალისტურია რომ მომდევნო წელს ეს გავაკეთოთ. გარდა ამისა გვინდა რომ უფრო აქტიურად ამ დისკუსიებში ჩავხვდეთ საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, მათ შორის გვინდა ძალიან რომ ბუნებრივია საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლები უფრო აქტიურად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში, ისევე როგორც შესაბამისად მათთან კონსულტაციით შესაძლოა სრულად ასე ვთქვათ რეალისტური იყოს, რომ მათი ხელმძღვანელები როდესაც საქართველოში იქნებიან ფორუმი იყოს ის ადგილი, სადაც ასე ვთქვათ ისინი საკუთარ აზრებს გამოთქვამენ ასე ვთქვათ და შესაბამისად გვექნება საშუალება საერთაშორისო გამოცდილების უფრო აქტიური გაზიარებით. საბოლოო ჯამში გვინდა რომ ფორუმი იყოს სოლიდური დანიშნულების ადგილი, ასე თან დანიშნულების წერტილი, სადაც ბევრი ადამიანი იპოვის, ასე ვთქვათ, ბევრი ადამიანისთვის იქნება პრესტიჟული და ჩვენთვის სასარგებლო, ქვეყნისთვის სასარგებლო იქნება, ვთქვათ, მათი გამოცდილების გაზიარება. და სხვა შორს გიორგი, მე რასაც ვაკვირდები ახლა, ეს არის ფაქტობრივად პირველი პრეცედენტი ზუსტად ეკონომიკური მიმართულებით, ესეთი ამ პორტფელში ზუსტად რომ მთლიანად დაერთმოს რაღაც დისკუსია გარკვეული, სადაც უკვე მაღალი რანგის იგივე სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები ან კერძო სექტორის წარმომადგენლები მნიშვნელოვან თემებზე, რაც გვეხება რეალურად ქვეყნებს და მათ შორის საქართველოსაც განვიხილავს სწორედ ამას და იმედია რომ მათ შორის პარტნიორობის კუთხითაც უფრო მეტი პარტნიორის გამოჩნდება, საქართველოს ბანკი ახსენეს და ძალიან კარგი იქნებოდა მაგალითად სხვა კომპანიების წარმომადგენლებიც რომ დაინტერესებულიყო. კი ბატონო, გეთახმებით, ეს არის პირველი პრეცედენტი, როცა აი ასეთ დონეზე და აქცენტირებულად ეკონომიკაზე ხდება დისკუსიები, როგორც აღნიშნეთ უმაღლეს რანგის სახელმწიფო მოხელებიდან, ანალიტიკოსებიდან, ბიზნესმენების ჩართულობით. ბუნებრივია დაინტერესება უფრო მეტსაც გეტყვით, გამოჩნდა კიდეც, უბრალოდ ამ წუთისთვის გულწრფელად უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ თვითონ არა ვართ მზად ზუსტად ასე ვთქვათ შესაბამისი ფორმის შერჩევასთან დაკავშირებით, მაგრამ ბუნებრივია სამივე პარტნიორთან გასავლელი იქნება და სათანხმებელი იქნება ამ შემთხვევაში ეს ნაწილი, მაგრამ უკვე ეს დაინტერესება არის და საბოლოო ჯამში ფორუმს ვერანაირად ვერ გაკეთდება ფართო ჩართულობის გარეშე, ასე რომ აქამდე მივალთ აუცილებლად და ძალიან გვინდა ბუნებრივია ამ კუთხით ყველა სოლიდურ პარტნიორთან თანამშრომლობა. არ გამოვიცხავთ ბანერის ცვლილებას და ბევრი პარტნიორის დამატებას. მე რაღაც განცდა მაქვს, რომ აუცილებლად დიდი მომავალი აქვს ესეთ ტიპის ფორუმს, იმიტომ დიდი მადლობა. ყოველთვის ძალიან დიდი ინტერესია და ფაქტობრივად ეკონომიკა არის და შედგება ისეთ თემებისგან, რომელზე დისკუსიაც მუდმივად ხდება, მუდმივად ცოცხალი პროცესი, ეს არ არის მეცნიერება, რომ ერთი კონკრეტული რაღაც აღმოჩენები გასტუმრდებოდეს, ყოველთვის იცვლება ყველაფერი და მე საოცრებლად ჩავერთები. დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის, გამხნევებში. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გიორგი აბაშაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჯოუ-კეისის ეკონომიკური მიმართულების დირექტორი. დღეისთვის დილის პალიტრას ეთერში სულ ეს